და მოგიგოცავთ 8 მარტს. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ზესტაფონის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობას, რომელმაც აი ესეთი არაჩვეულებრივი საღამო გაჩუქა ქალბატონებს. მადლობა თქვენ და გიოცავთ 8 მარტს. მადლობა ბიჭებს. მოცნებად ვიდი რაღაც უთუნეს. მომასწორს ყველთან შეიძლება ეს არის სიყვარული. სიყვარული ქალბატონი ყვავილების გარეშე წარმოუდგენელია. და ახლა მე მინდა ჩემს ჩოხოსნებს ხოლო დარბაზში შემოიტანონ ყვავილები არაჩვეულებრივი ქალბატონებისთვის. ძალიან ხოთ. ძალიან ხოთ. ყველა ქალბატონს კიდევ ერთხელ გილოცავთ 8 მარტს. და მე მინდა ჩემო ძვირფასო ქალბატონებო ლექსით მოგეფერეთ. გოგლა ლეონიძის არაჩვეულებრივი ლექსით. ორგანებიდან ნოლი აფრინდა აპარტოს ველი გადაიარა ისევ აუზდეთი ბუხრანის ბოლოს ჩასაფრებული სინჯა ვიარას ჩანზედ არამზედ ისევ ყავიარ ხოდა ბურები თავთუ ხებისა შენი ტუჩებით ისე ტკბილია როგორც ბადაგი და ბურებისას კუსერა და მიკალა გაზაფხულის ლამაზი
დღესასწაულობის შემოგზანებას მიულოცავ ზესტაფონის ქალბატონებს. მიდავუსურვო მათ, ქონოდეთ უღლუღლო ზეცა, მშვიდობა, სიკეთე, სიხარული და უნდა აღვნიშნოთ, რომ ქართველ ქალობა ეს მეტად საპასუხისმგებლო მისია ჩვენი ქვეყნისა და ღვთის წინაშე და ყველა ქალბატონს ვუსურებ, რომ ეს მისია ღირსეულად შეესრულებინოთ. კიდევ ერთხელ ულოცავ ამ დღესასწაულს და ზესტაფონის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა ქალბატონებს საჩუქრად მიუძღვნა კონცერტი თეატრალური კვარტეტის მონაწილეობით.